მერვე ფსალმუნის მონაკვეთი. გოდება მთავრობას. უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამლსა ზედა ამსხვრიე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა, სული შენი ძალის შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფიცა სული დაიძლოს და განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით დამატლე მათი ნაღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრეზიდენტისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყუილიწონისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა გაპარცულისა მღვდლისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა ტაძრისა დამკეტველისა, ამინ. მოდგმა მოუნანიებლისა ყველასა გამყიდველისა ქვეყნისა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ. უფალო, აგვისრულო ღმერთო ყველა ჩვენი თხოვნა ამ ბოროტების წინააღმდეგ. ვთქვათ კიდე ახლა 51 ფსალმუნი ვამხილოთ ეს არამზადები არამზადობაში. რადმე იქედინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარადღე, სისრუვესა ზრახავს ენაი შენი. ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავს შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროის სახიერებისა და სიცრუე უფროის სიმართლისა სიტყვისა ღვთისასა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი. ამისთვის დაგამხვა შენ ღმერთმან სრულიად. ამინ. აღფხურას და განგხადოს შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანით ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან: აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი უფლისასა სახლსა ვესავთ ჩვენ წყალობასა ღვთისასა მარადჟამს. აღგიაროთ შენ ღმერთო, რამე თუ ჰყავ და დაუთმო სახელსა შენსა, რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ..